ახლა უყვარს ყველას ფული. აი დავკვირდეთ ასე თუ არ არის. აი ფული თუ ეგულებათ იქ, ძალიან ადვილად შეუძლიათ შეელიონ ამ ღირებულებას, თუნდაც ეს ღვთაებრივი და მარადიული იყოს. აი ისე ჩაანაცვლა ფულმა სული. სულ ჩაანაცვლა ფული. ჩაანაცვლა ფულმა და აი რისი ბრალია რომ ჩვენ ასე დღეში ვართ? აი მაგ ჩანაცვლების ბრალია. რო ქვეყნის მაგივრად ოჯახი ვარჩიე, ჩემი საკუთარი ოჯახი. ილია რო იტყვის, რომ ჩვენ აღარა გვაქვს სიტყვა ჩვენ, ჩვენ გვაქვს სიტყვა მე. აი ესე დავაპატარავეთ ეს უზარმაზარი სიტყვა, რაზეც ერქვა ჩვენ. და მე კიდევ არ არსებობს ფიზიკური სხეული, მხოლოდ და მხოლოდ ეგოისტურს კარნახობს. მხოლოდ და მხოლოდ ეგოისტურს. რა არის ჭეშმარიტი თავისუფლება? გათავისუფლდე აი ამ ეგოისტური სურვილების მონობისაგან. და მატერიალური სამყაროს. მატერიალური ეგ არის. კი ბატონო. და არა და დღეს როგორ აღიქმება თავისუფლება? რასაც მინდა იმას ვიტყვი, რასაც მინდა იმას გავაკეთებ, მაპატი ამას ქართულ ენაზე აღვირახსნილება და არა თავისუფლება. თავისუფლება, აი გეხვეწებით, აი თუნდაც ამას რო დავტოვებ, ეს ჩემთვის ძალიან ღირებული. ჭეშმარიტი თავისუფლება ეს არის გავთავისუფლდე საკუთარი ეგოისტური სურვილების მონობისაგან.